ჰა? ჩამოდი. ჩამოდი. კაი. დღეს სახლად ვერ ამოდიოდა, ორ საათს გადავარდიოდა სადაც რა. გამოვიყვანე და ამოდო და არ მისცე. ესენი დასკოცილი რო არის, გული მისკლება ესე. აუჩი ჩემი ამ გოგონებმა გამეტანა ეს საქმე რა, რამდენი არიან რა დამალებით რა. გოგონებო რა, ენაცო რომ წრენ გოგო ეჩი მհალავდავე. ამა დასანახად დამჭირდება ცალი თვალი. ყურადღებით მოისმინე რაც ჩემოგითვალე. გახლავარ მედიცინა ამ სფეროში სანიტარი. ეხლა იდექი და ეს ბარები გაითვალე. გახსოვს ეგ სათვალე გამოხედვით რომ გაგთვალე და ისიც უკვე ვიცი ჩემი 8 წლი არის მეტი. ვიწრო ბილიკები ქუჩება ჩემოვიარე. ამ ქუჩამ გამოძერწა ლირიკა ასორტიმენტი. რამდენს ეწევი რამდენს, რამდენს ეწევი რამდენს. მიზია ბომბა გწამდეს ისეთი გწამდეს წამდეს ყველა ცენა რომ გადაიბომბა. და ეცენები დადგეს ისე რომ ვერაფრით დასრულმა ვერ მოიწონა. შენია მაღალი სცენა, ჩემია მაღალი სცენების კომა. განზე გაწიე თაღლითობა, არავის ეტყობა არითობა. ისეთი დახვეწილი არის ჩემი ლირიკები თან გენიოსული წყობა fast. როგორც წაკითხული წიგნი არის ვდებთა როზე. ისე გადაკლაპენ აბაზარო ერთ ხოცზე. სულ აგიმარებ ისევ უსმენ დას, შენ მიუყვები გზას, შენ მიუყვები გზას ისევ და ვიცი ვერ ანებებ. მოგესალმებით, მოკლედ, უკვე მეოთხე ვიდეო და ნაწილი ვიდეოები გადაღებული მაქვს უკვე რა გზაში რაც გამოვიღეთ, მაგას ვიდეოში მე ერთ ჩავუსვამ და ალბათ ნახავთ რა. ნუ არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მანქანაში რაღაც ერთი ჩავუსხით და ნახავთ რა ყველაფერს. მოკლედ ჯარიმების გადაუხდელობის გამო იძულებულები ვხდებით, რომ რაღაცეები მაინც გავაკეთოთ. და სპონსორი ისევ არ არის, არ ჩანს არავინ და ამაში თქვენი გვერდით თქო მოგვჭირდება, რომ რაც შეიძლება მეტი აქტივი დავანახოთ ამ ხალხს და უფრო მეტი მოტივაციით დავიწყოთ სპონსორის მოძებნა რა. ნუ პროექტი შეიძლება ჯერჯერობით მარტო ჩემი მანქანიდან ხორციელდება და მარტო ჩემი მანქანა არის, მაგრამ ვეცდებით, რომ ყველანაირად ვეცდებით, რომ მოკლედ ორივე მანქანა ერთ ვიდეოში მაინც მოვახვედროთ, იმიტომ რომ ის მანქანა ცალკე პრობლემებშია, ეს მანქანა ცალკე პრობლემებშია და ერთად ფიზიკურად ვერ ვხვდებით ხოლმე. ის მანქანა თან სხვაგან უყენია თბილისში, უფრო სწორად ნუ თვალთან არ უყენია რა, ერთი სიტყვით. ხო, მოკლედ ეხა სმოტრის და კანონის გამო ძალიან ბევრი უვალები ავიკიდეთ ალბათ იმის გამო, რომ ჯარიმები გადაგვეხადა, მაგრამ აი იმენა ბინუჯნენები ვართ, რომ რაღაცები გავაკეთოთ, რომ ტეხას მოტორზე რაც შეიძლება მალე გავატაროთ რა. იმიტომ რომ ტეხას მოტორზეც უკვე ძალიან დიდი თანხა გადავიხადეთ იმის გამო, რომ ნუ რაღაცეები არ გვაქვს გაკეთებული, რომ მანქანამ ტეხას მოტორი გაიაროს. ეხა მივდივართ დინამიკების გასაკეთებლად. წინა ორი დინამიკი მუშაობს სრულად შედარებით და უკანები გათიშული გვაქვს, ან ნუ ცუდად მუშაობს და მაგიტო არ არის. შევიძინე შენგან ეგ. ხო და მითხარი რომ უკანა მხარესაც მიხედოთო რომ მოხვალო და აი შუა დიდი დინამიკი რაღაცა. კარებები შენ მაშინ დაშალე წინები. და მერე თქვი რომ უკანებსაც მიხედავ. ხო, მაგრამ დინამიკა ხო და თან ანუ რაღაცნაირად სასწაულებს ახდენს ეს მანქანა რა, იმიტომ რომ წინა დინამიკები რო გავაკეთეთ. კაროჩე ელექტროობასთან რაღაცა შეხება ხო აქვს რა და რაღაცეები გადაკეთდა და ვაფშე შეიცვალა რა მთლიანად. მაგას ვიდეოში თუ რამე გამახსენდა რაც შეიცვალა და რაღაცეები, ყველაფერს ვიტყვი, ანუ ვიდეოში ნახავთ რა და დაგვრჩა უკანა დინამიკები, რომელიც დღეს უნდა შეიცვალოს წესით. და რაც შეეხება ჩვენს გულშემატკივრებს რა, ყველას ძალიან დიდი მადლობა, ასე გვერდში დგომისთვის და ასე გულთან რომ მიგაქვთ ჩვენი ამბავი და ყველანაირად გვერდში ხართ. მართლა ძალიან დიდი მადლობა რა, იმიტომ რომ თქვენ რო არა მე ამდენს მართლა არ გავაკეთებდი და უფრო მეტი სტიმული არ მექნებოდა, როგორც ახლა მაქვს რა. თქვენი ერთი კომენტარიც კი ისეთ სტიმულს მაძლევს, რომ რა შეიძლება უცებ დავამთავრო ეს პროექტი და უკვე გამზადებული მანქანა დაგახვედროთ, ასე რომ იაქტიურეთ და მადლობა ყველას დიდი. რა? აუცი ყველი 4 10 ლიტრა სადაც უნდა ჩაასხა თავის პრემიუმი. აუცილებლად. სპორტულად, ტიპულად, პოზიტიურად. გამარჯობა. ჩემი შვილია ნიკოლოზ, რა? კი. ჩემპიონი ჩავიქარე. ეს თუ გენოცვალი გვაქვს რატო? მაგის მანქანაა. გაიცანი მათ, ჩემი მეგობრები არიან. ვაფშე მომეიან აი მანქანით ხო იცი? ლიფტითაც კარგად დავდივარ. ლიფტითაც კარგად მოვდივარ. ნახავ გადმოვაგდე ის კიბრითის ბენზინს ასხავდი და ვისი კატა დაროა და აქ ამას შეხედე ჩემი რა არის. И мы на волю по годам сорвемся вместе. За мгновение облететь планеты нипочем. Доброго не дождь, а стада печаль, но ты светом добра озарила свободу. В танце двигали бедра. Ты моя румба, ты моя самба, ты моя сальса, ты моё танго. Ты манабали, волюмена болтай. В этих объятиях со мною летай. Со мною летай. Со мною летай. Ты манабали, волюмена болтай. В этих объятиях со мною летай. Со мною летай. Со мною летай. Ты манабали, волюмена болтай. აი, აქა ვარ CLS-ით, შენ მაღაზიიდან რო გამოხვალ მარჯვენა მხარეს აქვე შესასვლელთან. პრი? დიახ, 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 დიახ. მოვალ. კაი. ერთს ედო ინტერნეტში უნდა ნახო რა რაღაცა. არა. შედარებით საუკეთესო დაბადების დღე ფანატიკოში. გვიწვევთ მისამართზე, ვარკეთილი, ჯავახეთის ქუჩა 5B ან შევიძინე შენგან ე. ხო და მითხარი რომ უკანა მხარესაც მიხვედრათო რომ მოხვალო და აი შუა დიდი დინამიკი რაღაცა. კარებები შენ მაშინ დაშალე წინები. და მერე თქვი რომ უკანებსაც მიხედავ. ხო, მაგრამ დინამიკები მოკლედ დინამიკებზე გვითხრეს რომ ხვალ მოდიო რა, მაგრამ წესით ამ ვიდეოში ჩავსვა უკვე რა, მაგ ხვალ დღეს ამ ეხლა სავარაუდოდ საბოროებს შევცვლით წინას რა. და გავჩა რა, იმედია სპონსორის გარეშე მაინც არ დავასრულებთ ამ პროექტს რა. მოკლედ ამ ვიდეოს მერე კიდე ორ ადამიანთან ვიყავით და არავის არ ქონდა საბურავები და საბოლოო ჯამში მივაგანით ერთ ადგილს და დანარჩენს უკვე ვიდეოში ნახავთ. სულ აგიმარებ ისევ უსმენ დას, შენ მიუყვები გზას, შენ მიუყვები გზას ისე. და ვიცი ვერ ანებებ თავს, სულ ეს ფიქრები ჭამს და ვეღარ იგებ რას ვესდე. ამა დასანახად დამჭირდება ცალი თვალი. ყურადღებით მოისმინე რაც ჩემო გითვალე. გახლავარ მედიცინა ამ სფეროში სანიტარი. ეხლა იდექი და ეს ბალები დაითვალე. გახსოვს ეგ სათვალე გამოხედვით რომ გაგთვალე და ისიც უკვე ვიცი ჩემი 8 წელი არის მეტი. ვიწრო ბილიკები ქუჩა და ჩემო ვიარე. ამ ქუჩამ გამოძარწა ლირიკა ასორტიმენტი. რამდეს ეწევი რამდეს, რამდეს ეწევი რამდეს, მიზია ბომბა, გწამდეს ისეთი გწამდეს, ცამდეს უყველა ცენა რომ გადაიბომბა. დადგე ცენები დადგეს ისე რომ ვერაფრით ასლმა ვერ მოიწონა. შენია მაღალი სცენა, ჩემია მაღალი სცენების კომა. ღამზე გაწიე თაგლითობა, არავის ეტყობა არ ითობა. ისეთი დახვეწილი არის ჩემი ლირიკებით ანგენიოსული წყობა fast, როგორც წაკითხული წიგნი არიბდებ თაროზე. ისე გადაკლაპენ აბაზარო ერთზე ხუთზე. სულ აგიმარებ ისევ უსმენ დას, შენ მიუყვები. გზას, შენ ეტყვები გზას ისე. და ვიცი ვერ ანებებ თავს, სულაც ფიქრები გჭამს და ვეღარ იგებ რას მისდე. ვახელ თვალებს ვურევ სასმელს და სატივას, მაკიმარებს გარიჟრაჟზე დანამატი მაქვს. ვაღებ კარებს გვერდში ჩემი შავი სკვადი მყავს. დატრიალებს პრიხოდები ვინ გადაიტანს. გაზზე ფეხი დაადგი, ფეხი დაადგი გაზზე და ასე ცუდი. სად ვართ ეხა? ვარკეთილის ხიდების ქვეშ, სადაც ყიდება ყველაფერი. საიდან გვყარნა კაცი? სად მოხვალ ეხლა? ხო. ხო, ხო. აქედან გადმოვა თუ არა, ეგ არ ვიცი, აქედან გადმოვა. აი ესენი ვიყიდო? რო. აი ეს. თუ აა მოხსენე იქ ერთი ცალი. მოკლედ აქაც როგორც საბუროებზე ძალიან ბევრგან ვიყავით მისული და არავის არ ქონდა. გვჭირდებოდა კარის ჩამკეტი და გამღების პატარა ნაწილი, რითიც ნუ ამოსაწევი რო არის ხო ხვდებით რა. ფოტო თუ ნახე შეიძლება ჩავაგდო აქ და ნახოთ, მაგრამ ერთი პატარა ნაწილი ვერ ვიპოვეთ და მოკლედ გავაგრძელეთ სხვა ნივთების ყიდვა. აი რა მინდა ნახეთ მაგ ესე. აი თი ხო. ეს პროსტა ედო რა. არა, ხო? ამდენი ხნიანი ძებნის შემდეგ საბოლოო ჯამში ხელში მხოლოდ ეს შემოგვრჩა. მითხარი? პირადად. 1000. ანა ტრაქს აქ. უკან ტრაქსაც აქ ერთი. არა, უბრალოდ რომ ესე გითანხმდე, რომ აკეთებ თუ არა, რომ ვიცოდე რომ ნაწილებსაც ხო ვიყიდი აქვე? კი, პროსტა აი არ არის ბიჭი, ამასაც აქვს, წავიდა დღეს რაც რო წავიდა. ჩელესია 5-0. პერედოკი მინდა გავაკეთო, რომ ეხა ხვალ მოდით, ბარემ ესეც იქნება, ავწიოთ, ბარემ გავაკეთოთ. ნახოთ, ნაწილებიც იქნება, შენც გააკეთებ. ვსიო, კაი, რომ ის რეზინკები და ესენიც ექნება. ყველაფერს აკეთებ. ვსიო. ამორტიზატორი დასჭირდება, ყველაფერი არის. ყველაფერი. მე მგონი რომ პადუშკები. ნათურ რა ცუდია მიკროფონი რო არ რომელი არა მქონს. მარჯვენა უფრო არა? აი ესა. თუ გინდათ 15 ლარიანიც მოგცემ ნორმალურად კარგი. ვსიო, კარგები მომეწონე დავაყენოთ ორივე, კაი ძმა. ანუ ორიგინალიც მაქვს. 25 ლარი გირს ცალი, მაგრამ არ გინდა ის 15 დანის იშვიათად არ და გეყოლ. ხო, იასო. კაი ძმა, ეგრე ვქნათ. ესენიც შევცვალეთ. აბა დანი რო ჩართოთ რა. დანი? ეგანა ჩაგდო. ო ლევანა და. მძიმის ჩასმით დინამიკებზე უნდა მივიყვანოთ დღეს. ეხა მივდივართ, ხო, დინამიკებზე და მერე უნდა წავიდეთ ყირიდობის გასაკეთებლად რა. კაროჩე, ეხა გავჩერდით საჭმელად რა. გავჩერდით რა, მოვიყვანეთ მანქანა. დავაყენეთ 1 საათი დრო გვაქვს რა, უნდა დავალადოთ და აქვე რაღაც პატარა საცხობია რა, მან შემოვედით, მოკლედ და ეხა ველოდებით რა, რომ გაამზადონ და შევჭამთ. და მერე უკვე განახებთ, რავი, რასაც გააკეთებს რა ის კაცი. დავედი ეხა. ჭამას არ გაყურებინებთ რა. ესეცაა დანაშლელი კაცი. იქნება ხო? შურუპი აკნია ერთ წინ. აა. აუ ეს არ მოქმედებს? არ ვიცი. არ გამიხსნია. რაღაც ანძრეული აქვს. აუ მიშორპებული თუ რა? შურუპი იქნება, ეხლა არ იკეტებოდა რა მე. შეიძლება. აქ ხო წყალი ჩასულია ხა? აახ. აი ეს გასაღები რო არის. ლუკები გაკეთებულები. აი ესეთები ვერ ვიშოვე გუშინ აზე ხარ? აი ესენი მინდოდა მე წინებს არა. იმას არა. და ამაში ხედეთ რას გავს პროსტო. ჩვენი სახლის კომფორტს ქმნის ბაუერი. დედა აღარ აყავს. ლამაზია. ლამაზია. ახალ! როგორ შეფუთულია? აბა ერთი ჩაჩერავე, აუ. ეხლავე 219 მოდელი ზუსტად. აი ტელეფონი მათხოვე და ეს არის ჩვენი სოფლელის მანქანა რა, ნახე რა ხოძე ვაფშე. ელა რო შეიცვლება მერე ვაფშე სხვა.